ფეხბურთის ფედერაციის წლის შემაჯამებელ ღონისძიებაზე 2017 წლის საუკეთესო ფეხბურთელად საბა კვირკველია აღიარეს. ფეხბურთის ფედერაციის ყოველწლიური დაჯილდოების ცერემონიაზე საუკეთესოები გამოავლინეს. ჯეულთა გამოსავლენად გამოკითხვაში მონაწილეობა ეროვნული ლიგის 10-ვე მთავარმწვრთნელმა და 11-მა ფეხბურთელმა, ეროვნული ნაკრების 36-მა მოთამაშემ, სპორტული მედიის წარმომადგენლებმა და ვეტერანმა ფეხბურთელებმა მიიღეს. წლის სეზონის საუკეთესო ქალ ფეხბურთელად ნინო სუთიძე იქნა აღიარებული. ჯილდოების სპორტსმენებს სხვადასხვა ნომინაციებშიც გადაეცათ. ფედერაციის ინიციატივით საპატიო ჯილდო ფეხბურთის განვითარებაში განსაკუთრებული წვლილი შემტან პირებს თენგიზ კაციასა და ავთო შენგელიას გადაეცათ. ქართული ფეხბურთის პოპულარიზაციაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის სპეციალური პრიზი ასევე სპორტულმა ჟურნალისტმა დავით ქლიბაძემ მიიღო. საქართველოს საუკეთესო ფეხბურთელი გავხდი 2017 წლის, ძალიან ბედნიერი ვარ. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც მხარი დამიჭირა და ეს ჩემთვის იქნება სამომავლოდ ერთ-ერთი სტიმული. შრომის დამსახურება, შრომის გარეშე არაფერი არ მოდის, განსაკუთრებით სპორტში და მაქსიმალურს ვაკეთებდი ყველაფერში, რომ ეს ჯილდო მჭეროდა დღეს ხელში. მინდა საბას მივლოცო, მართლაც დიდი პატივია, დიდი დაფასებაა, როდესაც ჩემ ქვეყანაში საუკეთესო ფეხბურთელი ხდები და მინდა უსრულო წარმატება მომდენო წელს, მომდენო შესარჩევში ეროვნული ნაკრების და დარწმუნებული ვარ, რომ ნამდვილად გაამართლებს იმ დაფასებას, რაც საბა მიიღო. ზოგადად 2017 წელი, ანუ ზოგადად ფეხბურთში მოგეხსენება თუ სულიც არის პოზიტივი, ნეგატიური ხარები, ამას თანჩვევია, ბუნებრივია 2017 წელს ჰქონდა ძალიან ბევრი საინტერესო პროექტები, კისურებო 2018 წელს უფრო მეტი პოზიტივი ქონოდა და ჩვენ რასაკვირველია მაქსიმალს გავაკეთებთ იმისთვის, რომ გავახაროთ ქართული გულშემატკივრები.